მე არ ვფიქრობ ამ წუთში, აი ლიბერალური, არ ვიცი ახლა ეს სიტყვა ლიბერალურს უკვე ისე იყენებენ, დაკარგა რა ამან შინაარსი ჩემთვის და ამიტომ მაქსიმუმ ვერ ჟდები რომ გამოვიყენო. რეალურად მე არ მგონია ახლა რომ ან მათი მომხრე, ან მათი კრიტიკოსი, რეალურად ხაზი მაგ გადის, არავითარ ლიბერალურზე და კონსერვატულზე ხაზი არ გადის. მოდი ამას გავუსწოროთ თვალი, რომ რეალურად ხაზი გადის მათთვის არა ლიბერალურ კონსერვატიულზე, არამედ მათ მომხრესა და მათ კრიტიკოსზე. მეორე არის, რა თქმა უნდა, ეხლა აკადემიის შინაარსში ძალიან კარგი მეცნიერი შეიძლება იყოს ლიბერალურიც და შეიძლება კონსერვატიულად მოაზროვნეც. ეგ ვერ იქნება მაგ რამე კრიტერიუმის. უბრალოდ ეგენი არც მაგ ვითომ უარგებენ ამ ლიბერალურ კონსერვატიულს, მაგრამ სინამდვილეში ზუსტად ვიცით, რომ ეცდებიან დაალაგონ თავიანთი მომხრე და თავის მოწინააღმდეგე. ხო არა, აი ეხლა რა თქმა უნდა, მე მჯერა ღრმად, რომ ვიღაცა თავიანთი მომხრეები ყავთ კარგი მეცნიერებიც, მაგრამ უბედურება ის არის, რომ იქ რამე მართლა ობიექტურ მერიტ, ანუ ღირსებაზე დაფუძნებული კრიტერიუმით არ შეარჩევენ ამას და თავიანთი კრიტიკოსი ვინც არის, იმათ ეცდებიან რომ გაყრიან. ამას ხო ეხლა დიდი ის არ უნდა მიხვედრა და კარტის გაშლა.